დღე მშვიდობის მეგობრებო, რა შვებით, რა ვახართ? ისა რა ქვია, 25 წუთი არის პირველის. მივდივართ მაში, რა ქვია, სტომატოლოგთან მივდივართ. ესე იგი წუხელი ადრე დამეძინა და მაგას გეუბნებოდით მეგობრებო, წუხელია, მალე დავიძინე მეთქი, იმიტომ დღეს ხო ვიცოდი სტომატოლოგთან რო ვიყავი წასასვლელი. ლუკა მყავს მისაყვანი და ის ძილის წამალი რო დავლიე, ხო, რა ვიცი, მერე მე ვიფლაყვე და პირი უნდა დამებანა, არც პირი დამიბანია. ლუკა უნდა დამებანა წუხელი რო დღეს ბინძურ ხვერწე ვიყვანე, ისაც დასაბანი ხო ეგ და ფეხებზე დავიკიდე, ხო, გადავბრუნდი ხალხ დავიძინე. ხო და დღეს რო გევიღვიძე, დავიბანე პირი, გადაღების თავი არ მქონდა, ჯერ ლუსავდექი ფეხზე, 10 საათის მერე რეკავს ბუდილნიკი და ის 12-ის ნახევარი იყო რო ავდექი და ეხა უკვე ნახევარია პირველ ნახევარ საათთან მჩა დრო. ხო და დავიბანე, დავბანე ესენი მაკიაჟის გაკეთება მიდონა დამეზარა. ესენი გევიკეთე კიდე წუხელი, ჭიპის პირსინგი გევიკეთე ყურზე, ხო ლამაზია ეს. ხო და მივდივართ უკვე იგი რა ქვია, საბას ტელეფონი მე მაქვს, საბას ტელეფონიც უნდა გავაკეთო, კი ვთქვი, არ ვაკეთებ სხვა, მაგრამ საბას ტელეფონიც უნდა გავაკეთო, ლუკას ტელეფონიც უნდა გავაკეთო და თეკლას იმას ტელეფონს გადავუღებ ფოტო. სეტინგებში რა ფირმაა, რა ვიცი მე და ამისი ქეისი უნდა ვიყიდო ახალი. ნახევარ საათი დამრჩა დრო, ეხა მარშრუტკით წევიდე თუ ტაქსით წევიდე, აღარ უფრო ტაქსი გებია ახლა, იმიტომ რომ უკვე ნახევარი საათი აღვლილა და მანქანით ვერ წავალ, აღ მანქანა გაფუჭებულია და მოკლედ ავი სავჯდე და წევიდე. მე მაცვია უკვე, უბრალოდ წამოვწეთ მუცელი ამ მინდა და გავწე ცოტა ხანი. დავრეკოთ მეგობრებო ტაქსიში, იმიტომ რომ ნახევარი აკლია უკვე პირველი რო იყოს წევიდოდით მარშრუტკით. თან სანამ სტომატოლოგთან მივიდოდი, ტელეფონებს ავტოვებდი, მაგრამ აღარ არის ხა, აბა რას მოგვთხოვს მაინც საუკუნეა ტაქსი დამიმეზო. გამოიძახეთ ავტომობილი აპლიკაცია მაქსიმის მეშვეობით. ხო, კაი. აპლიკაციის ბმულის მისაღებად დააჭირეთ ერთს. უნდა დავა გრძნობთ, რომ საუბარი იწერება. თანხმობის შემთხვევაში დაელოდეთ ოპერატორს. მეც ვიწერ, არაა პრობლემა. ჩემთან. ოპერატორის გამარჯობა, სად იმყოფებით? გამარჯობათ, ბუკიას 8 ნომერში მინდა ტაქსი. ბანგკოკის ბუკიას 8 ნომერში კერძო სასახლის კორპუსია. კორპუსი არის პირველი სადარბაზოა. პირველი სადარბაზო, სად მიგზავნებით? ჭავჭავაძეზე მაკდონალდსთან. მიგზავნებით მაკდონალდსთან ჭავჭავაძეზე. ხო. შოპოსის კოდი 4 ლარი და 90 თუთია მიღებულია შოპასა, მადლობა ძალიან. კარგი, მადლობა. მაგ კაცმა მაგი ხუთლარიანი მიგდია იქ ან ხურდას დაუტოვებ. მთავარია მომაგდოს. წევიდეთ. წევიდეთ მეგობრებო, სანამ მოვა ტაქსი ნაგვები მაქვს დოხუი ჩასადან. მეგობრებო, წავედი საბას ვტოვებ, აქ ვარ მე. აქ ჩავდები ტელეფონებს საფულე. თეკლა აგერ არის. გადაკეტე დროზე. ეს ნაგავი მინდა წევიღო, მეორე ნაგავი ლიკაი ესპია. ხო. კაი, მიდი ჩვენ. სანამ დარეკავს მოვასწრო იქან ცივი წყალიან ნაბეღლავი ვიყიდო, ვერა ვარაცხი კარგად. ვედი მეგობრებო და ესე ისეთი სიცხეა დღეს. ვიღაცა ჩემსავით იტანჯება აგერე. ესეთი ისეთი სიცხეა, მე დევიწვევი დღეს. შეფეცო. დევიფუფქები. ლუკა აგერაა დიპლიპიტო. იყავ შენ ერთი წუთი. გადავიტან ამას და მოვალ. მომეცი მაგი წევიღო გოგო. ეუფ. შეხედე იმის ქვეშ აბა რა ფერ არის? მანქანის ქვეშ. ასე გადავყაროთ ახლა იქ. გადავყარე. რა არის? რა ის ძალიან ცოტა წულ წულით ვადიო. ეს შეიძლება დაბალ სინდისზე გამოსცეს. მართლა? არა, არა, არა. ხო და ჭირი მაგას რა ვიცი მე? აუ მე იცი მაღაზიაში უნდა მე შევიდე. აუ რა კაი სიგრილია ბიჭო, მოდი ბიჭო თუ გინდა რამე სანამ მევიდა ტაქსი. ეიღე რამე წყალი წვენი გინდა რამე? უცებ. ეს ამას ლიკა ეს უღებ და წყალი მინდა მე. რა დედა? ეგი? ეგი უნდა. ჰე, კაი, მიდი წადი. არ დარეკო სიმონ ტაქსი. თია. წამოდი მე ვიდაო ტაქსი. სად მევიდა აბა? ნომერი რა თქვა? ხო და შიგნით იქნება თუ არ დოურება.. 417? ეს გამომართვი ერთი წუთი. ეგი გამომართვი. რა ვიცი, მე აქანა ტაქსი კი არა, ისიც არ არის. აუ, დეიწყვეთ მაქსიმი, ოხ. დაურეკე ერთი დარეკე. ჩემი კაი. მამაც დამალაპარაკე აქ. ალო. ნახე, ეხლა ჩემი ცვალა მისამართი, ქალბატონო, ჩემი ბრალი არაფერი არ არის. თავიდან მომცა პასუხი და რომ მოვედი და აგირდებისთვისაც დავიკონტაქტე, ეხლა ჩავიდო კოპია სხვაგან. მოვალ ქალბატონო. ხო, კაი, რამდენი ხანი დაგაგვიანდებათ? ხო, კაი. იგი რა ქვია, მაგნიტსა და PSP შორის უნდა შემოხვიდეთ. აქან. ხო, კაი, მაშინ მიდი დაგელოდებით. კაი. ჩემი ბრალი არა, ალბათ გიცნობ ხო, გესმის? რა მიცნობ? არ მეჩხეროსო და ჩემი ბრალი არ არისო. ისე რა მიცნო ერთი. აუ, კაროჩე, არ შესწვლია არაფერი, 2 წლისას უკანაც ასე იყო. და მერე რატო იცხუბო? თავიდანო. რა მე ჭავჭავაძის რა ნომერიო? კაია, მე დააგვიანდა მარტო საათი. არა, 20 წუთი აგლე. ამოვედით მეგობრებო. გზაში ვერ გადავიღე ვერაფერი, ისეთი კაი ტაქსის მხოლე შეხვდა, თან მიცნო. მელაპარაკა რაღაცეები და რა ვიცი, სულ ასე სიცილკის კისით ჩამევედი აქამდე. კაი ის იყო, რა ქვია, კაი კაცი იყო, გაახაროს ღმერთმა დედას ვიცავ. წამოდი. ვილაპარაკეთ რაღაცეები. ბათუმელი მეგონი, ანუ ზღვაზე ვნახეო ვიდეო შენიო ბოლოო და აქ სტუმრად ხარო? მეთქი, მეიცა ერთი წუთი. ხო, წამოდი. მე ვედი ჩვენ სტომატოლოგთან მეგობრებო. ერთი წუთი აკლია პირველს. წადი აი იქანა შეაჭერი პირდაპირ. ე იქა, შვილო, ამან ვერ დაიმახსოვრა გზა, მეხუთედ მოვედით. 12 წუთი აკლია პირველს. დედა, ასე, შვილო, ეგერ უნდა შეხვიდეთქო, ღმერთმანი. აქამდე უნდა შეხვიდე, შედი, მიდი. იქნება მიგვიღოს დღეს ადრე და მალე მორჩის და მე ტელეფონები გავაკეთოთ. შეძვერი, აბა, შეძვერი დროს. ლუკა, გამომხედე ლუკა. დაწექ მაქან მოვა იქ. არა მიაყურს მიხ. ეს ერთი ეხა და ვსიო, მეტი აღარ მოკლე. გესმის დედა. ლუკა, ლუკა. ველოდებით. ველოდებით. ხდება, როგორ ვაკეთებს კი და დავჯექი მუცელი მტკივე. ეს ტელეფონი უნდა გვეკეთოს საბას, გატეხა, აქედან რო გავალა ხო? საბას ტელეფონი გატეხა. მელანი ჩააქცია შიგნით. და ლუკას ტელეფონი კიდე აგერ ამ აქვს. ეს ლუკას, ამას პროგრამისტი უნდა. ყველაფერში კაი არის, ეგი უბრალოდ ინტერნეტში არ შედის. და ამას პროგრამისტი უნდა. ეს ლიკა მაჩუქავს. გუშინ წინ. ეს მე ვუკიდე საბას. აბა ნახე სიყვარულო. დახვედი უკვე? ტკბილი ნახეო ბიჭო. მეგობრებო, ესე იგი ლუკა არის პრიკოლი, ბავშვს ვიცავ. ლუკა არის იმენა პრიკოლი ხალხო. გამევედით. ხო იჯდა დიდი ხანი, ხო იჯდა. აქ ვერ დაგდებთ ცოტა ხანი. ასე იყავით. მოდი. ხო და იჯდა, ხო იჯდა კი არა, ხო იწვა და ხო უპლომბავდა ექიმი კბილს და ერთი ნახევარ საათი დაჭირდა რა, სანამ დაუპლომბა და ბოლო ეტაპზე იყო, უბრალოდ დაპლომბა უკვე ექიმმა კბილი და იმას უსწორებდა რა, დიდი ხო არ არის ის პლომბი შიგნით და მოუქლივა ცოტა დიდი ქონდა და რომ მოუქლივა და რო აწია ამან თავი და გადმოვიდა იმიდან, ასე ხო იყო და თავი მოდიოდა, აღარ მაინტერესებსო კიდე დიდია თუ პატარაო, ისე დეიღალე? დეიღალე ხო რო იწეკ? მაგრა და დაადო ქალო თავი ჩამევიდა ძირს. მეთქი მასი არ უნდა, არა თქვა და საბოლოო ჯამში მთლიანად დეიპლომბა. მთლიანად დეიპლომბა მეგობრებო, მეტი მზიტი აღარა გვაქვს მისასვლელი და ექიმმა რაც უთხრა მოუფრთხილდიო და ჩაიხუტა მერე ექიმს და წამოვედით მეგობრებო აქედან მაგა ეს ლუკა არის იმენა ღაძავია ხალხო. ლუკა არის ცალკე პიროვნება. წამოვალ. აუ ნახე რა ხელი ძაღლია იქ. შეხე შენი შეეშინდა იმ ძაღლს ლუკა. არ და კაი ხო დალიე დალიე. წავედით ახლა ტელეფონები უნდა გავაკეთოთ ამისი და იმის. ამისი და საბას. და ეს არის შენ უნდა გენახავ რაღა და ის ლუკაი არის მოსიარულე ცირკი. გაძვერი დედიკო აქ არაფერ გოულამაზებიათ აქაურობა. რაც ის არის მეგობრებო, როგორ გოულამაზებიათ, ასე ადრე არ იყო. გადაუხურიათ კიდევ. წამოდი სან ლუკა? მაგრამ აქანა ვეღარ გავძრებით, ისე წადი მიდი. ეს მინდა რომ ჩავააგდო, ასე წადი. სიო, მომე ხელი. ეხლა წავედით ტელეფონების გასაკეთებლად. ერთი ხელოსანთან და ერთ ტელეფონს ხელოსანთან მეორე პროგრამისტთან. უნდა გადავიდეთ მეორე მხარეს და მივიდეთ უნივერმაგში. წადი. ლუკა. ამევისუნთქეთ. აუ აქ რა ლამაზად გაუკეთებიათ, იმდენი ხანი აქ არ მივლია ფეხით. მოვედით, წადი. ეგერ უნივერმაგი, ეგ უნდა შევიდეთ. რაღაცა სიმღერებია. წადი, ნელა, ვაიმე ღმერთო. გადი. რაღაცა მღერია. შევდივარ მეგობრებო და ვიკვავ ნუ ახლა ჯერ ხელოსანთან დავტოვებ ამას. ამას. და მერე პროგრამისტი აქ არის მე მგონი სადღაც. წამა ლუკა ასე. უნდა გავაკეთო. უნდა დავტოვე მეგობრებო, აკეთებს, ერთ საათში მოდიო და 70 ლარად მიკეთებს ტელეფონს და ახლა აგერ დავტოვე ტელეფონი და აგერ არის პროგრამისტი. ვიღაც კლიენტი გამოციმა და ნახოს ტელეფონი, რომ ამას არაფერი არ ზუსტად ის Wi-Fi-ზე არ კავშირდება. ხო და ერთი საათი რა გავაკეთო ახლა აქ ანუ მაგე არ ვიციო. სახლში რო წავიდე. სახლში რო წავიდე და მივიდე, მაგრამ მერე ვიღაც შემოგვიყვება. აუ, რას აკეთებს? ანუ ჩემი პრობლემა რა არის? Wi-Fi-ში არ, ანუ ინტერნეტში არ შედის. არ კავშირდება Wi-Fi-ზე. აა ბიჭო, გამოდი, ბიჭო, აქანდა ნუ დამადი, ორმაგი ვალი გეიცი იქით? ესე იგი დღეს მარცხენა ფეხს ვერ გამოსვიდ. კი გატეხა რაღაცა. მე ლიკაია მევიდა საიდან გეიცით აქანა ლიკაია არ ვიცი. ხო და გვერდზე გადმოვედი. მე კაი სიმღერები. ფული უნდა მოვხსნა. TBC-დან. აუ რა კაი სიკრილი. ქეისი ვუყიდე თეკლას. 15 ლარიანი ქეისი ვიყიდე, ანუ 5 ლარი დამიკლო იმ გოგომ. სადაც პროგრამისტთან ვარ, ახ ტელეფონს ვინც აკეთებს, თუ გააკეთა პროგრამისტმა ეს ტელეფონი. რა ვიცი, მე ის უნდა ჩავდოვო, რა ქვია, კარტა Wi-Fi-სთან რა შუაშია ვერ ხვდებიან. ხო და ქეისი ვიყიდე და ბარემ იმის ფულსაც მოვხსნი. ყველაფრის ფულს მოვხსნი და წავალ. ბავში ლიკასთან დავტოვე იქ ან შინით არ გრანდ მოლში. კი არა და უნივერმაგში. მეგობრებო 160 ლარი, 70-ად ის მიკეთებს ტელეფონს. პროგრამისტს არ ვიცი რამდენი ქეისი 10 ლარი. პელერივზე გამევედი მეგობრებო, პელერივზე ერთ საათს დააგვიანდებაო იმასო და ნახე ლუკამ რა გემრიელი რაცხა იყიდა და მოდი გოგო, ლიკა. ჩვენთვის სოსისიანი ვიყიდე და ენერგეტიკული და სიგარეტი ვიყიდე კიდე. ხო და უნდა გაღადაო ახლა, ერთი წუთი მაშინ უნდა გაღადაო ახლა. ჰა. მე მე ჭამე, ქალო. ჭამე, შობელიძა. ველოდები ახლა როდის გავა 1 საათი. იმ პროგრამისტმა ის ინტერნეტზე, ლუკას ტელეფონზე ამას უახლავ მეო გადავტვირთავო და თუ გაკეთდებაო 20 ლარს გამოგართმევო და თუ არ უშველაო გადატვირთვამ და Wi-Fi-მო მაინც არ დაიჭირაო, მაშინ პლატა იქნება ამას გამოსაცვლელი და თუ ექნა პლატა გამოსაცვლელი გამევიტან იმას და ნაგავს ჩავაგდ, მან ამან წაიღო სამის ნაჩქარია იქ. კაი შვინ რას აწუხებდა და ლუკა ეგერ თამაშობს და საბას ტელეფონი კეთდება კაცო, მაგი მალე იქნება. ხალხო გევიდა ერთი საათი ესე ტვინი ამძვრა, ეს სასტიკი სიცხეა. რავა უნდა ვთქვა და შემოდგომა მენატრება. ხო და მივდივარ და იმედია საბას ტელეფონი კი იქნება გაკეთებული ამისია საქმე თუ. კეთდა მეგობრებო ლუკას ტელეფონი. ახლა ჯერ ვერ შეხვალ აქ, ხო უნდა დავაკავშიროთ სახლში შეხვალ. ნახე გოუკეთდა. ეს ლიკამ რომ იცო გაკეთდა, არ ყოფილა პლატის ბრალი. აუ რა გასწორებულშია პროსტა არ იმჩნევს. ცხელა ნახე, სიცხეა გარეთ. არ ჭერდა რა? არა, კაცო, მაგი უბრალოდ Wi-Fi-ზე არ შედიოდა. აა ესეთია მეგობრებო. მაშინ. მაქან ახლა არ შევა ჯერ ინტერნეტი არაა დაკავშირებული. არის, არის? ე შევიდა, აი რას მევსე. ლუკა! მეგობრებო, ეს ტელეფონიც გაკეთდა, საბას ტელეფონი, ამაში 70 ლარი გადავიხადე. ბრონი უფასოდ დამიკრო ამ ხელოვსან, აუ ძალიან კაი კაცია, სულ აქ დავდივარ ტელეფონები როცა მიფუშტება მე. და ეს საბას ტელეფონი და ლუკას ტელეფონი ჩანთაში შევიდები, მაგიც გაკეთდა. ანუ პროგრამაში გადავიხადე 20 ლარი ლუკას ტელეფონზე და ამის გაკეთებაში 70, ჯამში რამდენი 90 ლარი დავხარჯე. არც ერთ ერთს არ ვანებ, ეგ სოფოს ფული გადავიხადე. სოფო ძალიან დიდი მადლობა, რა ვიცი, კიდევ ერთხელ თუ გვიყურებ. სოფოს თანხები თუ რა არც ერთს ვერც ერთს ვერ გავაკეთებდი მე მაგის გუშინ რო არ დაერიცხა სოფოს. გუშინ დამირიცხა ერთმა გოგომ ბავშვებს როგორ წყალი ვიყიდეთ აფთიაქში, რა უცხო წყალია შეხედილი, ფარმადეპოა. წადი. ხო? ეგ სავეროსთან მიდეთ და წამ. მიდი, გადი ახლა მარშრუტკას ველოდებ და წავედით სახლში. აუ რა კაი სიგრილა იყო შიგნით, იცი? კონდიციონერი და მთელი ამბავი. ახლა ველოდებით 23-ს. 23-ს კი არა, კაცო, 25-ს ველოდები მე და ლიკა ელოდება 23-ს. ეხლა წევიდა 23, 23 და 25. მივდივართ სახლში, მოუხედა, მოურეკე ბავშვებს, მან არის ტელეფონი, მოუხედა. ლუკა, მიყვარხარ. ეს პიცა კი არ ჭამა, ტყუილა მაყიდია. არ შეჭამს. ედით მეგობრებო. საზამთრო ღირს 70 თეთრი აგერ. წამო. ჩამოვედით. ხო და ისა სატენი მინდა ხა ლუკას რომ ვუყიდო. ლუკას კი არა, საბას ტელეფონს მინდა სატენი ვუყიდო, ძველი სატენი ტენის რა. ძველი თავი ტენის და მინდა რომ მაგ მხრივაც გავახარო, ახლა დავაკმაყოფილო დღეს, რა ვიცი, მიხარია ჩემი გულშეფრის რომ ვახარებ ხოლმე, მიხარია. რა თვითონ კი არ მახარებენ. მაწვალებენ თვითონ. ხო და ისა, სატენს ვიყიდე იქ მაგნიტში. მოვედი უკვე ჩვენთან 25 ჩამოვყერით. ესე იგი ლიკაიას ვეუბნებოდი, ლიკაია 23-ს გაყვა და დავქვეითდი, ჩამოვქვეითდი ამხელა პრავიანი ქალი ავტობუსით ვიარე დღეს. ჩამოვქვეითდი და ჩემი ლობიო მანქანა ეგერ არის. ხედავ აქედან, ეგერე, ეიქა, ე. რა, ჩამოქვეითებული ქეთინა. იდექი ახლა მანქანა და იყავ მას. არ გინდოდა რძე დაყველი? ხო და ვიცი მე. წა. უსუნოს დედამ ტრაქში. მე პირველი, აი გიასწავლით ხო და ხა ფეხით ხო ვიარე დღეს იქ სტომატოლოგთან რო ვიყავი გამახსენდა მანქანას იქ რო ვტოვებ ხოლმე. და ისიც მენატრებოდა ეგ დღეს შენ მაგათ მეცხრე ძალიან მენატრებოდა. აგერ არის ბენზინის ეს არის ღია. თავი ნახე რამდენი გულები აქვს ჩემ მანქანას, მეც მივამატებ. წამა მაღაზიაში ჩავიდეთ. დედა რაფერი გასარეცხია. და გარეცხვას ვეძებ. გავაკეთო და.